Atara tan ახალი, მაგრამ მიუხედავად ამისა თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის პროგრამაში, რომელიც 8 ოქტომბრამდე გრძელდება, ახალი თეატრის სპექტაკლი მაინც მოხვდა. ქაღალდის წვიმის შესახებ ალბათ არაერთ თქვენგანს გაუგია. დადგმამ დურუჯის პრემიაც მიიღო. ახალ თეატრში ბევრი ახალი სიურპრიზი ელოდება ჩვენ მაყურებელს, რომელსაც უყვარს ჩვენი თეატრი და ვისაც არ უყვარს შევაყვარებთ იმედი მაქვს. ამათგან რა მოლოდინი გქონდათ და თუ გაგიმართლეს? ამათ არაფერი არ ეშველება. მართალია თეატრი საკმაოდ პატარაა ზომითაც და ასაკითაც, მაგრამ დას დიდი გეგმები აქვს. ცოტა ხანში ისინი ფესტივალზე სომხეთშიც მიემგზავრებიან. სომხეთში, ერევანში იმართება საერთაშორისო ფესტივალი, ასევე ჰაიფესტი ქვია ამას და ამ ფესტივალს ჩვენი სპექტაკლით ვხურავთ. ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ სამი პროგრამა არის საერთოდ ამ ფესტივალში, ეს არის საბავშვო თოჯინური სპექტაკლები, ახალგაზრდული, ექსპერიმენტული და მთავარი პროგრამა. ჩვენ სწორედ აი ჩვენ დამოულოდნელად მთავარ პროგრამაში მივიღებთ მონაწილეობას. ქაღალდის წვიმა კლოუნადა, ჟანრი, რომელიც საკმაოდ რთული სათამაშოა და არც ისე ფეხმოკიდებულია ქართულ სცენაზე, ახალი თეატრის მსახიობებმა იდეალურად აითვისეს. დადგმა 4 კლოუნის ისტორიის შესახებ მოგვითხრობს. Клоунада. Клоунада ჩემთვის პირადად იყო პირველი ბიჭებისთვისაც ამ ჟანრში მუშაობა, ცოტა გაგვიჭირდა, იმიტომ რომ მოხსენებათ რომ კლოუნადა სხვა ჟანრებთან შედარებით დრამა იქნება, ეს კომედია იქნება თუ რამე სხვა ჟანრი. აი ესეთ კლოუნებთან მუშაობა როგორ? აი რა შეხედეთ, აი როგორ უნდა იმუშაო ესეთ ადამიანებთან, არ ვიცი. თეატრალური ფესტივალის ფარგლებში სპექტაკლის სანახავად უცხოელი სტუმრებიც მოვიდნენ. ეს ის შემთხვევაა, როდესაც დარწმუნებით გეტყვით, რომ მათ ყველაფერი მშვენივრად გაიგეს. იუმორის ენაზე უტექსტო დადგმაში კლოუნების ხასიათი ისტერიული სისწრაფით იცვლება. ახალი თეატრის სცენა კი იმდენად პატარაა, რომ მსახიობებს მაყურებელთან უშუალო შეხება აქვთ. ეს კი თავისთავად იმას განაპირობებს, რომ სტუმარი ბოლომდე ერთვება სპექტაკლში და მისგან მაქსიმალურ სიამოვნებას ღებულობს. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ქაღალდის წვიმა ერთ-ერთი საუკეთესო ახალგაზრდა რეჟისორის ნამუშევარია.